გადავინაცოთ ტურიზმის სექტორში და ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ტურისტულ მიმართულებას საცხენოსნო ტურიზმზე უნდა ვისაუბროთ, რომელზეც მოთხოვნა საკმაოდ გაზრდილია ჩვენს ქვეყანაში და ამავდროულად ინტერესიც საკმაოდ მზარდია. ამ ყველაფერს კი ხელს უწყობს ბუნებრივია ჩვენი ბუნება და ის გარემო პირობები, რომელიც ქვეყანაში არსებობს. Ძირითადად ადგილობრივი თუ უცხოელი ვიზიტორები აქტიურობენ საცხენოსნო ტურიზმის მიმართულებით, ამავდროულად რა სერვისებს თავაზობენ ადგილობრივი კომპანიები და რაც თავარია, რას გულისხმობს გლობალური პლატფორმა, რომლის შექმნასაც Horstursi გეგმავს Gitas Grantis მეშვეობით. Lasha Gagoidze, compania Horstursis, დამფუძნებელი გვერდია Business Post-ის სტუდიაში. Lasha, მოგესალმები, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Lasha, მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. Გიორგი, ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი ახსენა შესავალში, თუმცა მოდი დავიწყოთ თქვენი კომპანიის საქმიანობით და მაყურებელს მოუყვეთ კონკრეტულად რას თავაზობს თქვენი კომპანია მოხმარებელს და რა სერვისებზე ხართ ორიენტირებული. Horstursi არის საცხენოსნო ტურიზმის marketplace-ი, რომელიც ერთიან სივრცეში აერთიანებს საცხენოსნო ტურებს და მხოლოდ საცხენოსნო ტურებს, საცხენოსნო გიდებს, გამყოლებსა და რანჩოებს. ხოლო მომხმარებლისთვის არის დაჯავშნისა და გადახდის ერთიანი პლატფორმა. Საინტერესოა, Lasha, ძირითადად მოთხოვნა საცხენოსნო ტურიზმზე არის ადგილობრივი მოქალაქეების მხრიდან თუ ტურისტების მხრიდან და ამავდროულად დინამიკა როგორი არის ამ კუთხით? Მოთხოვნა ძირითადად არის უცხოელი ვიზიტორების მხრიდან, ალბათ 95% გასულ წელს ეს მაჩვენებელი 99% შეადგენა ჩვენი პლატფორმის თან მიმართებით, თუმცა წელს გაზრდილია ქართველი მოხმარებლების მოთხოვნა და ეს ტენდენცია გრძელდება. Შეიძლება ეს დავაპროვოთ იმასაც, რომ ცნობადობა, ცნობიერება ამ მხრივ გაიზარდა. Da, საცხენოსნო ტურებს ძირითადად სად თავაზობთ ხოლმე თქვენ, ანუ რა მიმართულებებს თავაზობთ ამ კუთხით? Საცხენოსნო ტურებით ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იყო სეზონურობა, ვინაიდან მთიანი რეგიონები ზამთრის განმავლობაში ჩაკეტილია და ჩვენ ამ გამოწვევის საპასუხოდ შევეცადეთ ჩვენს პლატფორმაზე დაგვემატებინა ისეთი ტურები, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში ხელმისაწვდომი იქნებოდა. Ეს არის ბორჯომის მიმდებარე ტერიტორიები, ბორჯომის ეროვნული პარკი, ასევე ვაშლოვანის დაცული ტერიტორიები და თბილისის შემოგარენი. Და დღეისთვის ჩვენ მთელიანი საქართველოს მასშტაბით თავაზობთ საცხენოსნო ტურებს ჩვენს მომხმარებლებს. Lasha, სანამ გადავიდოდეთ სხვა დეტალებზე, ძალიან საინტერესო იქნება ბაზრის ცირე მიმოხილვა გავაკეთოთ და მაყურებელს მოუყვეთ დღეს რა ხდება ბაზარზე, თქვენს გარდა რამდენი კომპანია ოპერირებს, რამდენად მზარდია კონკურენცია და ზოგადად ბაზარი რამდენად არის მზარდი ამ მიმართულებით. ჩვენ როგორც ასეთი პირდაპირი კონკურენტი არ გვყავს, თუმცა ყველა ეს ტურისტული კომპანია, რომელიც თავის მოხმარებლებს თავაზობს საცხენოსნო ტურებს, ერთს, ორს ან რამდენიმეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი კონკურენტი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს საცხენოსნო ცალკეული გიდები, ცალკეული კომპანიები, რომლებიც ოპერირებენ საქართველოს ტურიზმის ბაზარზე, ქმნიან ერთგვარ კონკურენციას და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს საკმაოდ მაღალია კონკურენცია ამ მიმართულებით, თუმცა კონკურენცია, რა თქმა უნდა, იმისთვის არის, რომ უფრო განავითაროს ეს მიმართულება. Lasha, საინტერესოა ძირითადად რომელი ქვეყნიდან ჭარბობენ ვიზიტორები, ვინც დაინტერესებული არიან საცხენოსნო ტურიზმით და ამავდროულად მოთხოვნა ძირითადად ზამთრის პერიოდში უფრო მაღალია თუ ზაფხულის პერიოდში თუ შემოდგომა გაზაფხული? Რა თქმა უნდა, ზაფხულის პერიოდში უფრო მაღალია, ვინაიდან ზოგადად დამსვენებელიც უფრო მეტია ზაფხულის განმავლობაში საქართველოში ვიდრე ზამთრის განმავლობაში. Ძირითადად ჩვენი მომხმარებლები არიან ევროპიდან და ამერიკის ქვეყნებიდან და ასევე არაბეთის არაბული ქვეყნებიდან. Უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ არაბული ქვეყნებიდან ძირითადად ინტერესდებიან საათობრივი და ერთდღიანი ტურებით, ხოლო ევროპული ქვეყნებიდან და ამერიკიდან უფრო მრავალდღიანი ტურებით ინტერესდებიან ძირითადად ზაფხულის სეზონს. Lasha, აი თქვენ ახსენეთ სხვადასხვა მიმართულებები, როგორც ერთდღიანი, ისე მრავალდღიანი ტურები. Ძალიან საინტერესო იქნება შევეხოთ გარკვეულ ფასებსაც და ასე ვთქვათ, რომელ სეგმენტზე აკეთებთ გათვლას, ვისთვის არის ეს ხელმისაწვდომი, გარდა უცხოელი ტურისტების. Როგორც ასეთი საცხენოსნო ტურიზმის ფასი გაცილებით მაღალია სხვა სერვისებთან, ტურისტულ სერვისებთან შედარებით, თუმცა აქ აღსანიშნავია ისიც, რომ აქ დამატებითი სერვისებიც ემატება, არ არის მხოლოდ ცხენით გასეირნება, ეს ცხენ საცხენოსნო ტური მოიცავს ასევე ტრანსპორტირებას, გიდის მომსახურებას, კვებას, განთავსებას და ასე შემდეგ. Და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს
უკასრავად ეკითხა რა გამიმეორებ. ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, რამდენად ხელმისაწვდომია ის ჩვენი თანამოქალაქეებისათვის და რომელ სეგმენტზე აკეთებ ძირითადად გათვლით? ტური, სასახლო ტურის ფასები ჩვენს პლატფორმაზე 40 ლარი დაიწყება და ზემოთ ადის, თუმცა ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ უცხოელ სეგმენტზე, ვინაიდან მოთხოვნა მათი მხრიდან უფრო მაღალია, შესაბამისად ჩვენც ორიენტირებული ვართ უცხოელ სეგმენტზე, ვინაიდან ის უფრო გადახდის უნარიანი ამ შემთხვევაში. Lașa, ახლახანს თქვენ მოიპოვეთ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს GITAS გრანტი, რომლითაც უნდა შექმნათ გლობალური პლატფორმა. Მოდით მოგვიყევით დეტალები, რა გულისხმობს ეს გლობალური პლატფორმა და როგორ გეგმავთ ამ კუთხით განვითარებას? Ძალიან კარგი სიახლე გვაქვს ამ მიმართულებით, ვინაიდან GITAS გრანტი დაგვეხმარა იმაში, რომ გავგეკეთებინა ერთგვარი მერჩანტის ფორმა, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეიდან უკვე ნებისმიერ საცხენოსნო გამომყოფს რანჩოს, თუ ნებისმიერ სხვა დაინტერესებულ ადამიანს, ვინც საცხენოსნო ტურს ყიდის, თვითონ შეუძლია ატვირთოს ჩვენს პლატფორმაზე თავისი ტური, განათავსოს, ასე ვთქვა, ჩვენს პლატფორმაზე, ჩვენს დამხმარე მერჩანტის ფორმაზე. ეს არის horse tour guide certili.com-ი, არადა არა horse tour-ში, რომელიც ჩვენ ძირითადი პლატფორმა, ხოლო როდესაც უკვე horse tours guide certili.com-ზე განათავსებს თავიანთ ტურს, ჩვენ უკვე ამას გადავიდანთ ჩვენს ძირითად პლატფორმაზე და ეს გვეხმარება იმაში, რომ გავხდეთ გლობალური, ვინაიდან აღარ ვართ შეზღუდულები, ჩვენ აღარ გვიწევს ცალკეულ გიდთან მისვლა და კომუნიკაცია, არამედ ნებისმიერ ნებისმიერ წერტილიდან შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ჩვენს პლატფორმაზე დაამატოს უკვე საცხენოსნო ტური დღეიდან. კი ბატონო, და ბოლოს მინდა გკითხოთ უახლოესი გეგმებისა და განვითარების ეტაპების შესახებ, რომლის თქმაც შეგიძლიათ ამ ეტაპზე ლაშა. დღეისთვის შემიძლია გითხრათ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობს თურქეთის, ყირგიზეთის და ყაზახეთის საცხედოსნო გიდებთან და იქაურ ტურისტულ კომპანიებთან, რომლებიც დაინტერესებულები არიან ჩვენს პლატფორმაზე საცხენოსნო ტურების განთავსებით და დღეს უკვე ისეთ ეტაპზე ვართ გადასული, რას გულისხმობს მაგალითად, როგორ მოხდება ფინანსური ანგარიშტორება ჩვენსა და მას შორის და ასე შემდეგ, ასე რომ წლევანდელ წელს უკვე ჩვენ იქნებით გლობალურ ბაზარის წარმოდგენილი. ანუ შესაძლოა მაგალითად ამერიკიდან ადამიანმა დაგეგმოს საცხენოსნო ტური ყაზახეთში თქვენი პლატფორმის მეშვეობით და ამ ყველაფერში შეუწყობთ თქვენ ხელს? კი, რა თქმა უნდა, ჩვენთან იყო ესეთი მოთხოვნაც მანამდე, როდესაც ჩვენ გვეკითხებოდნენ ჩვენი უკვე მოხმარებლები, მოქმედი მოხმარებლები, თუ როგორ შეიძლებათ მათ სხვა ქვეყანაში საცხენოსნო ტური თესარგებლად და ჩვენ დავფიქრეთ, რატომ მათ არ შეიძლება, რომ ეს ჩვენი გავლით გააკეთონ, თუ წელს ჩვენთან ჩამოვიდა ტურისტი საქართველოში და ჩვენ მომსახურებით ისარგებლა, მე შემდეგ წლისთვის ჩვენ უკვე შევთავაზებთ ყაზახეთს, ყირგიზეთს, თურქეთს და ასე შემდეგ. კი ბატონო, აზი ახსენეთ და აქ აქცენტი შუა აზიის ქვეყნებზე გაკეთდება, რეგიონის ქვეყნებზე, მეზობელ ქვეყნებზე, იგივე სომხეთი და აზერბაიჯანი, თუ საბოლოო ჯამში, ანუ მოკლევადიანი გეგმა შუა აზია და შემდგომ მთლიანად მოიცვათ, ასე ვთქვათ, სოფლიოს ის ქვეყნები, სადაც შეძლებთ, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს? კი, სომხეთში და აზერბაიჯანზე აქცენტს იმიტომ არ ვაკეთებთ, რომ აქ საცხენოსნო ტურები არ არის განვითარებული, ამიტომ ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ ისეთ ქვეყნებზე, სადაც უკვე არის საცხენოსნო ტურიზმი განვითარებული, ამიტომ ავერჩიეთ შუა აზია და თან იქ ჩვენი უშუალო პირდაპირი კონკურენტი არ ოპერირებს ამ დროისთვის და ჩვენ გვინდა, რომ ბაზარზე შესვლის ეს უპირატესობა გამოვიყენოთ. ლაშა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, გისურვებ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გრანტი კიდევ უფრო მეტად აგეხმარებათ განვითარებაში. მაყურებელს შევახსენებ, ლაშა გაგოიძე კომპანია horse tours-ის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით საცხენოსნო ტურიზმზე, რომელიც საქართველოში ბოლო წლებში აქტიურად ვითარდება.